გამარჯობათ მეგობრებო, არხის გამომწერებო გაიხარა. ჩავწევთ კიდე იარაღი. ისე ვინჩესტერში ვიმყოფებით ბოჭორმის 8 ნომერში. მოკლედ ეს იარაღი გავიხილეთ. ეს არის Sarsilmaz B6C გეკოს რო ეძახიან. ასე ვთქვათ. შეადარეთ, ნახეთ და ეხლა განვიხილოთ ეს მეორე პისტოლეტი. შესახედავად არის ერთი და იგივე რამის, ეს არის 1200, 1550. და ну რაღაცა შტრიხებით კი განსხვავდება ერთმანეთისგან. ეს არის 919, ანუ ლუგერის წვიებს ისვრის. და განსხვავება რა არის? მოდი ჯერ ვთქვათ, რომ ესეც ერიხოდან არის გადმომღერებული, აი ეს ელემენტი არის ისრაელის იარაღი რო ერიხო, დაშლითაც ზუსტად ეგრე დაიშლება, მოდი მჭიდი ამოვიღოთ. შეხედეთ 10 ვაზნა მიდის ამაში, აი აწერია კიდევაც აი აქ. რომ 10 ვაზნა მიდის აი ამაში აწერია. ეს წითელი. მოდი აბა ესეც დავშალოთ. აი ეს რაღაც დასაწოლი რო აქ არ მომწონს რა. ეს ლოულის სიგრძე. ლოულის სიგრძე არის 9 სანტიმეტრი და 5 მილიმეტრი. ნუ დიდი რაღაცაში ჰაი და ჰუი რამე ისეთი არა აქვს რაღაც სასწაული. ზამბარა არის, 2 ცალი ზამბარა აქვს, ერთი მეორეშია ჩახვეული. თუ ეს აიბურდა, კარგად იყავით რა და საქარხნო ზეთი უსვია. მოდი ახლა ესე უკან ავაწყოთ ამას. ანუ ეს არის კლონი რა ისრაელის იარაღების. ფასი აქვს მიმზიდველი, იმიტომ რომ თუ პისტოლეტი არა გაქვთ, პისტოლეტი ისრაელის იარაღი ეღირება რამის 2 ამდენი. აი ეს. მე კიდე ერთხელ ვიტყვი რომ ყველა სეგმენტში, ფასში უშვებენ იარაღს, აი ავაწყე. ძალიან მოუხერხებელია ხელის მოკიდება, შეხედეთ, აი მოდი რა გავზომოთ ეს და აი ეს. რამის 1 სანტიმეტრი აი ეს, აი ეს, აქ 1 სანტიმეტრი. ანუ ესე რომ კიდე მოკიდოთ, ესეც კი გაგიკიდებოთ რაღაცნაირია რა. თვითონ ერიხოებსაც ესეთი რაღაცა ჭირს. მოდი ახლა ავწონოთ. ავწონოთ ეს იარაღი, აი ესე. 728 გრამია. ნუ სუბუქი იარაღი არ არის, მაგრამ თავის კალიბრში ახლა რაც არის, წონა ნორმალურია. ხელში კარგად ჯდება, პლასმასი აქვს კარგი. ძველი ამასაც ერთი მხარესა აქვს. აი, ნუ შეხედეთ რა. LR და 919. აბსოლუტურად ერთმანეთის გადმომღერება. ნუ აქ ამას ზოლები აქვს, ამას აქ ზოლები არ აქვს, აი გრულებში. დანარჩენი აბა მოდი ეს. აქაც აბსოლუტურად ერთი და იგივე რაღაცაა რა. კიდევ. აი ეს აი ამასაც შეეხება იქ უკან გამოწევს. ეს არის კაი რომ ხელი ჯდება კარგად რა. ანუ იარაღს ტენდენცია აქვს რომ როცა ისვით ლულას აგდებს ზემოთ. და აი ეს გეხმარება ზემოდან რომ ეყრდნობა რა გასწავლის დროს რომ ვითომ მაჯას იჭერს. ვითომ კი არა მართლა იჭერს. ამას თავისი პლუსიც აქვს და მინუსიც. პლუსი ისე რომ ხელი კარგად ჯდება და სწავლის დროს გეხმარებათ. მინუსი ისე აქვს რომ თუ სადმე გიდევ და სწრაფად ამოღება გინდათ, აი ამას რომ ხელი დატაცოთ, შეიძლება მოკიდოთ აი ესე, აი. და სანამ ხელს ჩამოწევთ რაღაც დროს დაკარგავთ აი ამაში რა. ხედავთ როგორ რაღაცა. ანუ დამოღებული ქონდეთ რომ ხელი აუცილებლად ესე ქვემოდან უნდა მიიტანოთ, რომ ეგრევე ჩაჯდეს და ამოიღოთ იარაღი. მოდი სამიზნეზე ვილაპარაკოთ. სამიზნე არ არის რეგულირებადი. უნდა ვენდოთ რომ ეს არის გასწორებული და თვითონ ამას შეხედეთ, აქ 2-ც არის ფოსფორის ის უყენია, რა ქვია, წერტილი წინაც ფოსფორი აქვს, ასე რომ
აი ამ იარაღთან შედარებით ამას მარტო უკანა ქონდა ფოსფორი, ამას სამივეზე ფოსფორი უსვია, ცოტა გონება გახსნიათ ალბათ და რა ვიცი, ხელში ნორმალურად ჯდება. Ну და სამიზნებლად. რა ვიცი, თუ მერტმა ქნადა რაღაცა ისეთი სიტუაციები ჩავარდა, ამ იარაღს გავიტან, ვიცი რა, რომ იარაღი თვითონ თუ არის სული რაღაც ნახევრად განხილვაა. აი ჰიჩკოკი როა ეს ამერიკელი მაგარი ტიპი რა. არა, მეც მაგარი ტიპი ვარ, მაგრამ ის ამერიკაშია და იქიდე იარაღზე რაღაც ესეთი გართულებები არ აქვს რა. ასე რომ მეც ხშირად უყურებ ხოლმე რამის ყველა იარაღია განხილული და მაგარი ტიპი თან ისმის. საქართველოში სამწუხაროდ ამას გარეთ ვერ გავიტანთ, თვითონ მაღაზიასაც უნდოდეს რომ მომწეს ეს იარაღი. გარეთ ვერ გავიტანთ, გავიტანთ და ორივეს მიგვიჭერენ ერთად და ჩაგვსვამთ თუ რავი რა ზიზამ. მეტი აბა რა ვილაპარაკო ამ იარაღზე. ვიდეო გზელი არ გამოვიდა, მაგრამ ამის შემდეგ იცოდეთ რა, რომ აი ესეთი 1550 ლარად შეგიძლიათ იყიდოთ აი ესეთი პისტოლეტი. ამით ამ იარაღის განხილვა დავამთავროთ, მეგობრებო. კარგად ბრძანდებოდეთ შემდეგ ვიდეომდე.